გამარჯობათ ხალხო, ესე იგი მეექვსე სეზონის მეხუთე სერიაზე ვართ კეთილების. დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ნუ გეზარებათ არხის გამოწერა თუ გაინტერესებთ რეაქტები და მოგწონთ. და დალაიქებაც ნუ დაგეზარებათ. კეთილების არხზე უეჭველი გადადით აღწერაში იქნება, გამოიწერეთ და დაულაიქეთ ეს ვიდეო. Discord-ში ბევრი ვართ და აღარ ჩამოვთვლი. რატო შეჩემა? რა გაკან წარმოვადგინოთ საბუთები. დაბია მეც პირადობა შეჩემ. მე არა, ყველამ. აქ რას აკეთებ? არ ინერვიულოთ ბიჭებო, აი ამ წამს ჩავრთავ ლაივს წამეთ. რა წამე ბიჭო, რა შეგვე? რას ვინ ხედავ ძმა, რა მაქვს ანერვიულო? რა ლაივებს მინდა გამოთე ძმა ლაივ. რა თქვინდა ტანჯიქს ჩვენ ლაივი. არა, ჩართოს ძმაო, რაც უნდა ის ჩართოს. ჩემთან ჩართოს სიმონ მაინც იყოს ყოველი შემთხვევისთვის ჩვენ ვართ ახალი ტურისტული კომპანია ტანჯტოპი. იმ ტოპ-ტანჩი არ ეგერიოთ ბრატ ის ვაფშე სხვა რაღაცა იყო სიმონ სადისტრიბუციო კომპანია გადაზიდვები რა ყველამ დევალებში გევერწვით სიმონ კი ნაღამ დაგვიჯერ. ვაფშე სხვა პონტი არის აქ. და აქ რას ვაკეთებთ? არ ინერვიულო ტურისტები რა მეტყობა რა ვინ ტურისტები გვაქვს ჩამოყვანილი. ქალაქის ხედი უნდა ვაშენოთ. სიმონ რა ბიჭები ხო ჩამოყვანილი. ხო არაფერი დააშა, რა დავკიდე მყვერები, სიმონ რა ბოშილები ვარ. ცოტა ხო აზე ხარ. მოვდივარ სიმონ გზაში ხო აზე ხარ რაღაცა მიყვავს იქით ვათვალიერებიეთ რაღაცებს. ტოპე შეკლეო ვარ დაუძახა ჩემ ძმან ეს არის ტოპე კლეო. კლეო. გებოდა სიმონ. მე რა შეჩემა რაც მოყვა მაგას მისაღებზე რო იდგა მაგი რატო არ ადგი ხო მერე მე მაჩუკა ტარიკა სიმონ. ტარიკა. ესე რავი რა ჩვენ პონტში ვართ რა რა ხდება? არაფერი, მიხედეთ მაშინ საქმეს, აბა. კაი. კაი. აუ, ჯიგრები რითი ტაქსაურენ? ტობია რას გადავრჩით? რას გადავრჩი? კლეო რას გადავრჩი? გეტყვი. უეჭველი იძახის ძმა. მე შემეშლება ტოპია გადავყლაპე ჩემ დავატირი არც გამიხსნებ რა ტროხა არის პრანჭიასავე იცი. პრანჭექს! მაგათ რო გააცილებ, ბაპა ერთი აქ მოდის სიმონ რა. მადანა დადექი ბიჭო. უეჭველი ხო? ეს რა იყო ბიჭო ბაიგობას კვტენი და ციხეში გინდა გაგვიშვა, ისევ ვეკითხე რომ შენ სახლში ცხოვრება აღარ გინდა ჩვენი. აი რა, რა ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. შენი გაცნობილებია რა არ იცოდი ბიჭო. ხო, მაგრამ რას წარმოვიდგენდი რომ ასე მოიქცეოდნენ? რას ვეწამეიდგენ და შენი ნაბას ვაიტვინი. აბა რას ვეწამეიდგენდი? კარგი რა, არ იცი, ერთად ვართ გაზრდილები, მთელი ბავშვობა ჭიანჭველას ფეხს არ ვაბიჯებდი. რა ჭიანჭველას მელაპარაკები? რომელი ჭიანჭველა შენ ნაბას აუ, მას ტანჯექს ხო გაათხა სიმონ? ა? გაათხა ბიჭო. ძალიან უარს. მიდი მოკიდე ხალი ჩემი ეს სათრევი ხალხი სად არის? ტანჯექი მანქანაში ჩემი. აი გაგიხსნა ხო? არა, არა ძმა, რა გაგიხსნა? რო ხრაბუტია ხარ. თბილისში ვიყავი, საერთოდ ვერ მოვიმხარი ტელეფონთან რომ მოსულიყავი რა. ბიზნესი წამოვიწყეთ ისევე რა და მაგრას კლასში ვიყავი ჩასულები. დემიტრი ესე სულთანჩიკები, ჯიჯი ჰაუსი, ასე. სულ ფირმა რაღაცეები და ახლა ხალხი კითხულობს რომ საიდან აქვს ნუ გზეს ამდენი ფულიო და ხო უნდა გამოვაჩინო რამე რა. მერე ბაჭუა ხელს რომ მევითმობ იუგოსლავიაში მინდა რომ წაგიყვანო თევზის ფესტივალზე.. შენ თუ არა გაქოთო თევზის სუნად. მე რა უნდა გკოცნო? ჩემი ოჯახის მაცხოვრებლებო, ვიცად ჩემი არაფერი არ გაინტერესებთ, გამაიყენეთ გარეთ. აი, მიდი ხო. რა ხდება დაია? ვეღარ მოგაქციე ყურადღება. არაფერი. არაფერი ახალი ჩემო მასწავლ. მთელი ღამე გავატანე მუშაობაში. გამოიხედეთ გარეთ ჩემი ფასით. იქნება რაღაც არ მეგაწონოთ კაცო. იქნება არ მეგაწონოთ რაღაცა. მოიცა ნუ ისე. შეაფასოს ამან ჩემ ძმამ პროსტო ისე შეაფასოს იქნება არაფერი გაგვიფუჭოს რა. ნუ მე აქცე ყურადღებას. მასკებში როგორ აქვს ჩატალიებული შეხედე ხო? ყველას ეგრე. მე გეჩქარია, ესე იგი, შენი გიპერმარკეტისკენ, ხო? გიპერმარკეტი. ალო. მე საიდან უნდა ვიცოდე ძმა, მაგ შენი ნომერის. მე დაგეტაკე მანქანაზე თუ მგზავრი ვიყავი და ვეგიევიგე. მოდი ერთი წამი. მოდი სიმონ, სანამ მე და ზღვევას ვნახავ, მოდი ჩვენ შევხვდეთ რა ერთმანეთზე, ერთი გავიაროთ რაღაცა მაქვს შენთან გასავლელი რა. კაი, რომ მოიცი დაგიეკა. დაგიეკა და თვითონ დაგიეკა. ტოპე რა გჭირს რა? ხო გითხარი რომ დილა უნდა დაიწყო პოზიტიურად. ისე ნატანჩო სად წავიდა ამ დილა უთენია? რა გინდა ბიჭო? შენ შენ ხო გინდა შაგთხარო ჭიქის კავსის ნაწყარი უიკინებ აქ დილით. პოზიტიურად უნდა დავიწყო მე დილა ტურიზმი ტყნავ ხო? რა დილა გამითენდა ეს რა დილა დება მოწევა მინდება. ეს ჩარჩენილია. ვერ მოვკეთდი ის. ალო. დიახ, საქმეზე ვარ და ცოტა შუსტრად რომ მითხრათ. მე მოგცემთ პიროვნების ნომერს და იმას დაესვიაზეთ. კი, კარგით, მეორე ხაზზე მერეკამებოდი. ხო, შეჭი. აგ, დაგილახე, ტანკ, დაგილახე. მოდი აქ ვარ, ჩემი კუჭი. ჩემი. რას მასია შეხედე. მოხვედი სიმონ. ჩემი. და მაგრამ შენ როგორ ხარ? კარგად. რა შვები სიმონ, სად მეკარგე? ერთი გამოვაცენე ტანჯ. შენ რომ უნდა შეგხვედროდი ვერ დავიძინე. აი, ნერვიულია რა შვები ბიჭი, ისწავლე ჭგუა. ტაჭი. მაგარი ტრანსპორტი დაგითრევი ეს. ხო შეიკარი. ეს არის ხო? ძალიან ჯგარია. ხარ მზად? ყველაფრისთვის ტანჯ. რა ხდება ბრატ? ოპა. მოდი ლასტიჩკა, მოდი. თუ შენ არ მოხვიდე. სათხონე. მართლა შეაფუტა. იმე. დედა. დედა, დედევირიე. თუ შენ გადაღრიე მამაზე მცირმა, რა არის გადასარევიკო? პირიქით გოგო, კაიო, კაი. ხო, სხვისი გაკეთებული კაი არის ყველაფერი ჩემო მაზლო, კი. არა, მართლა კაია დაია. კაი არა, შესანიშნავ. გეწონა. კი. ხო, რა თან გადავყევი მე ამის გაკეთებას. რაღა იქნება გეწონათ რა. საკონელი დაინახე. რო რა. კარგი არის ხო, ნუ გზარი. სხვაში გაკეთებული, კარგია. ძალიან მაგარია რა, თან მე ბიჭებისთვის მაქვს დარეკილი და უნდა ამევიდნენ, მაგრამ რა ვერ მივიქცე ისე რომ სანამ ბიჭები არ ამოლიან მე არ დავლოცულო ის. რა ბიჭები, ნუ გზარი ახლა კაი, ნუ შემაძლევს ყველა, მაგრამ არა მართალ ეხა ეს ამნაირი წამოწყება არის და ეს ამ ხელა ბიზნესი დავიწყეთ ახლა. ღმერთს იმას არ ვაფიქრებ, ლუიზავო. ფული შევავ და გაჟუსქდა. გავაკეთეთ ერთი კარქა შუთა ნუ გზარი დაუძახე სულ ყველას და დაუძახებ ძმო. თან დაუძახებ ძმო. ტელევიზია მყავს დაპატიჟებული ნუ გზარი 150 ლარი გადავიხადე თან ჭიათურას ვაჩვენებთაო. და ცეჩინოს სახე და მან ახლა რო დაინახავს ტელევიზორში ჩემ მაღაზიას გავს ხდება მარადიული ტელევიზია თუ გყავდა გოგო დაძახილი 1.8 კილოიანი ციკანი გვაქვს ქოფრი დონაში. მე რა მიკეთებ? ციკანი ნუ არ არის საჭირო ციკნის სუნი არ შედის ტელევიზორში იფიქროს ხალხმა რო გვაქვს. აუ რანაირი კაი გახსნი არ ხარ ხმა რა თქო იქ არა ციკანი არ გააკეთე ნუ გზავნა. არავინ არ იტყვის კაცს გახსნი არ დებეთ. გავხსნი აბა არ გავხსნი კაცო. იცადი არ მამარტყა. აი დედაშა რა უნდა მოგარტყა გოგო ეს სიყვარული თუ მოგვხდება თუ არა. სიყვარული. მოდი შენ გენაცვალი მოდი. დავაი აბა. უზარი დაიკლი ახლა შესულია ტელევიზია მოვა და არ შემარცხვინა იმას. გაუმარჯოს ნაშა მაგაზინი. გაგიმარჯოს იმას დალევა და ის გულავი ჯიში ქიაქთ. საქონელი. იმას რატო არ უცხავს რა სერჩის? აუ, რა კაი შამპანია? აქეთ ბიძი. გაუმარჯოს, საესავა ე, ეხან ტელეფონზე რო გესაუბრე რა. და შენ რატომ მოხვედი, შენ რა შუაში? შემოგელეს, მოდი ახლა მე უცებ აგიხსნი მე რა შუაში ვარ. მაგი მანქანა რაც ჩემმა ძმაკაცმა ტესტ დრაივზე გამოათვა. ჩემზე იყო გაფორმებული. ნუ მაგას თავი დავანებოთ რა. მაგი ბიჭი ჩემი ოჯახის წევრია და მე ვაპირებ მოვაგვარო და ჩემ თავზე ავიღო რა. ნუ ეს ჩემთან კი არა, დაზღვევასთან უნდა გაარკვიო. ერთი წამის დამასრულებია საუბარი და ახლავე გაგასაიმებ ყველაფერში. შემოგელე კაი კაცი ხარ ხო აზე ხარ და თავისთავად გეცოდინება რომ ახალგაზრდობას რა პატარა პერიოდში ძმები გვიდუღდება, რაღაცა პრიკლუჩენიები გვეჩნდება. ყველაზე ხა ჩვენი პენტერა საქციელით რაღაცები ისე არ გამოდის, როგორც უნდა გამოვიდეს და თავისთავად აჩვენავათ რა გამონაკლისები. ნახე ახლა რა ხდება სიმონ. პატარაზე რა შევცვალეთ თქვენი მიცემული ჩვენება რა. იმიტომ რომ ნახე ბიძი, შენ ახლა უკვე ჩვენება მიცემული გაქვს, მაგი შენ კაცობაზე აღარ ეისახება, ამა შეცვლი თუ არ შეცვლი უკვე ჩავლილი თემაა და პროსტა სიმონ, ახალგაზრდა ბიჭებს სიმონ, სწავლა მოწყურებულ კამანდას ქეროპასტა გაგვიგდია ხელიდან მომავალი უნდა წაგვათვა და 5-6 წელი შეიძლება მოგვიწიოს მაგი ვალის გადახდა და მე პროსტა რა მე მგონი შენც უნდა გინდოდეს რომ ასე არ გამოვიდეს. იქ რო ჩვენებაში ასე ჩავწეროთ, რომ აგე შვილივით ადამიანურად მოდიოდა ჩემი ძმაკაცი ტანჯექსი ძალიან ნელა კორვეტით და ნუ ისე მოხდა რომ ჩაუჭერი ჩემი იკაროსი და ავტობუსი და მოვახდინე ისაც მოვახდინეთ ხო აზე ხარ და ნუ ახლა ამას მე თქვენ პროსტა არ გეუნებით სიმონ ვიღაცა ხელწამოსაკრავი ეს ჩვენი მანქანა კამანდა არ ვართ სიმონ და აგე რაღაცა ფულები ახლაც მაგ და თავისთავად რაღაცეებიც დაემატება რა. ლარი შენი ინტერესიც გამოჩნდება რა. თუ გვენდომება მაგის საქმე აბა რას ფიქრობ? შვილო, აი როგორ უნდა დავიბრავო? ვიდეო საერთოდ გაქვს ნაყურები? რა ვიდეო? მოდი ჯიგარ, მოდი შვილო, მოდი. აი, ნახე. ხედავ? მოყურე. აი ეს ტანჯულა ბასი შვილი იყო. ეს პლასმასები სულ მაგაქაცვიდა. აუ რა ქნა წარმოიდგინე. შემოგელეთ. ჩემი დედამ. არა სულ მე ვუთხარი. შენ აუ რა ქნა წარმოიდგინე იმას. წარმოიდგინე. დაწყდა ბიჭო. მე გითხარი, მე ვუთხარი, ჩემი რჩევა ფული ღირს შენ მოვხანე დეცა. აბა ჯიგები არ გამო, არა, მართალია პირველი ჯიგა არის, მაგრამ დღეს იმნაირი დღე არ არსებობს. ნუ ისა, ბანკნები მოიტანეთ გოგო. რა ბანკნები, ლუზარია, მასვამს ბაჭია ე. ლუიზა. სვა. სვა. რაღა დღეს დაიწყე დალევა აი ამ მნიშვნელოვანი დღე რომ მაქვს, ესე იგი საჭავრებელი ხო არ გამემელი წახან. ლუზარი, ბავშვზე ლაპარაკებოდი და დადაო, შენ რო დამინაკავ შენი გულისთვის დამნოკესაო. დამიქნესო. დამნოკესო, რას ექნელებ? წადი ბანკნები მოიტანე დროში. გაიგე? ხო. რაში არის ბიჭო ამას? ამნაირი ისა ძალიან გლახა ლაპარაკი იცის, მაგრამ შენ ნამდვილში არ იცი რაღაცა დაია შენი არ არის და შენი სიყვარულის ადამიანი არ არის. ე ამას თბილისში რო შევედით ახლა. ნუგზარიო შეჩემაო. ეს ყველაფერს იმდენი იმიტომ ვიდგამ წელებზე ფეხს რომ შენ მინდა რომ ეს სიცოცხლის ხარისხი დაგიბრუნდეს შეჩემა და იყო იმნაირად რა ვარც უნდა იყო და. გერასწვენე ჩემო მეუღლემ მოუთხარე, რა ვიცი, დედა რო შემეგინებია, შეიძლება ჯობნებულიყო, მაგრამ აი მოვიდა, მოდი. მოდი, ჩემ ბაჭოს მიეცი, თუ შეიძლება ერთი ზარი. შენ არ დალიო. შენ არ გეხტე. სხვათა შორის დღეს მარტო არის მოსული, შეამჩნიე? დაიკალეთ, არის მოსასმენი. ნუგზარ, ამ თემაზე არ ხუმრობენ. და შეიძლება ვაწყენიო შენს მეგობარს. რომელ ჩემ მეგობარს, ბაჭო? საღა არის ძამა? შო, მე დაუბრუნდი უკვე წითელ უქნეს. ჰოპ, ჰოპ, აღარავინ აღარ არის. ღიას დადის ერთი იკარუსი ბელაიევით. შენც ბელაია გაქვს ძამია? ბელაია აქ. ბელაია რომელი არის? იმის და მომტყო ერთი დუხავი ორკესტრი თუ არ დაყვებოდი ეს. მათი აღებულია, მათი წაღებულია იმენაღო. ასე შევიდნენ ბიჭო, აქენაც იყვნენ. აუ, იმათ ფაქტებს დასდევენ. ნო, იქ ხო დასდეს. დაშვეს. აი, დარწმუნებული ხარ რომ აქ არის? რას 27%-ით ბიჭო, აქ არ დავიტანე და მოდი რე, შევუხდეთ ხუნელას რეჟიმის. შევუხდეთ მაგაცო. არა არის საცერი მოწამე. ხუნელას რეჟიმი. აი, არ არის რა. იქნება ძმაკაცო, ბიჭო. ტოპია მოვა ახლა სიმონე. ნუ დამწვავ იმ კაცთან. ნუ ხარ ისე ტრუფელებს ვეძებ, ხო რა? ტრუფელი. ტრუფელი. კარგი და. მიდი მოთხარე სანამ მე, მიდი. ჰა? არა. არ არის რა. მამიდული! გახდი ბიზნესვუმენი და აღარ გინდა აღარავინ. თქვენ გვალის წიწილება, თქვენ გვალის წიწილება, რა ვარ მამიდა სხვრიალებო. სპეცომ არ დაგირეკეთ. სპეცომ არ და. რა ფარ ეს მამა მიჯმულები ვერ მოსვლა. გამარჯობათ კაცებო. გაგიმარჯოს ბიჭი. რა ვახარ, წამოდი მამიდა. მოდი, დავაი. მამიდა. ჩამოართვე ჯობი ხელი ჩამოართვე. გამარჯობა, გამარჯობა. ეს ჩამოგართვე, სამარას მომაცადე ბიჭი. ნუგზარა. ხარ ისევ 1%-ია Apple ნიჭილში. ჯერ გადამკოცნე შევირიშვილო, ჯერ. რა იყო ბიჭო? რა აღარავინ აღარ გინდა მაგის და ჭაპამ დარეკა საერთოდ არ მოუკითხივარო ძმო SMS მაინც მომწეროს წველის ფასვას თავი დავარებოთ. რა მიცა ამდენი გივია სიხარული წემა. რო აღარავის კითხულობს. მე რო ვიშოვა გეყოფა შენც. გაშოვნიეთ ბიძია, გაშოვნიეთ. მე ბიჭო ყველას გაშოვნიეთ პატარა ეს შენი მამიდა შენის პლიადა თუ მოხვალ ცოტა ხასიათი. მიდი გაგათებში მოუტენი ამას. მე მინდა მოვიფერო ვალერის გარდა აბსოლუტურად სულ ყველას. რა? მაგალითად, პირველ რიგში ჩემ მეუღლეს მიაყენა შეურაცხყოფა დღეს ნუ აქ არ არის. და მერე ჩემი მეუღლის მეუღლეს მიაყენა ამ ყველაფრით შეურაცხყოფა და მის ძალიან მაგარ ოჯახს. მოდი თუ გინა, აგ პატარა ვირის თავი ბოს, მინდა რომ მოვასმენიო. ერთ პაწუა ისტორიას მოგიყვებით. სტალინმა მოუთხრა, დაუძახა თავის საყვარელი ჯარათს ანატოლი კალენკოს. მე გიყვებოდი ამას ერთხელ შენე. ანატოლიო, ამხანაგო, მოდი აქო. გესმენ მთავარი სტალინ თავისთავად რა ვარ ხდება? დედას რამდენი კაცი დახვრიტე დღესო? რამდენი კაცი დახვრიტეო? 160 კაცი მივახვრიტე დილაზეო და მერე პატარა იკარუსით მევიდნენ კიდევ 39 თუ 40 კაცი, ზუსტად არ მახსოვს. ზუსტად არ გახსოვსო. ხო და თუ არ გახსოვს ზუსტადო, წადი ახლა და შენი თავით შეათავე 40 კაციო და გამიდევი საბუთებიო. წევიდა ანატოლი კალენკო და ეხვრიტა თავი, ნუ თავისთავად მოუტანეს ხედარი, მე არ ნახე სტალინმა შეგეთვალა ანატოლი. რა მეცინი ხარ? გეიგებ ბიჭია მე ახლა რა მოვყევი და რა ვთქვი? არა. მე ვერ გევიგე და ბაჭიამ გეიგო, ბაჭიამ. შენ ბიჭო, გლახად ეჭხანავები. ვისახლებებ შენ ნაპასუხა? რა წუდ ფეცეზე მთელი დღეა, ფაქტზეზე და შემოატყავ გოში რატო ხმოდი აუ რა კაია, აუ რა კაია. კლიმატია და შენ ნაპასუხა მთელი ღამე ხმოილობდი იქანას იმა. მე ძმა მთელი ღამე ჩემი ტელეფონის არის საერთოდ გაჩუებულა ხან ვინ ხან ვინ რატომ მითხრა ის? მე მიმეცი ნომერი შეჩემ. მიაქცი მერა ჩემ და მე სატო ვაცებ? შენ და ბოზვაო, შენ თავზე რატო აიღებ? ან როდემდე უნდა ვიარო წრეზე მითხრა ისინი. რამხელა საფულე უდევს? ვინ გადაგიხდის ბოზო? ლუიზა გადაგიხდის, გონია და გიპაჭკავს და მოგცემს თუ ეს ყლე მოგცემს, ეგ რო ატყლევიებ რაღაცეებს. და ჩემის იმედი რაღაც პუნქტში სულ მაქვს. ჩემი არ ლასერი არ ვერაფერი ვერ იპოვო დილი. მე უნდა მაგ ითი აპირებ გადახდას ხო ბიჭო. ფული გაქვს გადასახდები. ითი აპიებს, სულ ლარიანი ხო? ითი აპიებ გადახდას. მოპირებ. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა განვუცხადო თქვენს ტელერადიო კომპანიას, ჩემი დიდი ოჯახის პატარა საქმის გაშუქებისთვის. თავს არ მიგებ შვილო და ძალიან გთხოვთ სწორად გამიგეთ. რაიონის მასშტაბით ამნაირი მაღაზია არ არსებობს. ძალიან და მე გადავიყადე ის სუფრაზე რომ ჩიკები და ჯიჯი ჰაუსები და მაგნაირი ფოე ისინი. ჯიჯი ჰაუს. ვანაში გაკეთებული ლიმონადები. მე მინდა ერთი პატარა ტაეპი, ერთი პატარა ჩანახატი წაგიკითხოთ ჩემი შემოქმედებიდან. მაშვილო, ჩემი ძირითადი პროფესია პედაგოგობა არის, ხელოვნების პედაგოგი ვარ. ქუთაისში დავამთავრე პედაგოგიური. ეს ფულობია რო იყო მაშინ დავამთავრე უფასოდ. მაშინ. ხო და მინდა რომ ერთი პატარა ჩანახატი წაგიკითხოთ. მე მაშინ. დადას გულო და დადას ლამპარო. სიამაყევდა დადას წარმტაცო. ცხოვრების გზებზე მყარად მავალო, შენ ზღაპარი ხარ დედას ვარსკვლავო. ჩემო ნატრულო, ჩემო ზაფხულო, შემოდგომავ და თვით გაზაფხულო. ჟამთარი დაგავიწყდა, შენ დედა მოტყდა. ჩემ ბიჭო ლაპარაკობ. მასერი აბსოლუტური სირილი. მიგზარე. კაი, გე რა თქვა? ჩემ ბიჭზე ლაპარაკობს მასტი აბსოლუტური სირილი. გთხოვ. ჟამთარი დაგავიწყდა, შენ დედა მოტყდა. ჩემ ბიჭზე ლაპარაკობ. მასერი აბსოლუტური სირილი. აუ, გაჩერდები ეხა. ეს ბავში ჩაწერეთ ეს. ეს ბავში ჩაწერეთ. სულ შემთხვევით. როგორ მოგწონთ ახალი მაღაზია? მაღაზია ძალიან მომწონს, მაგრამ მე მინდა სალამი ვუძღვნა ამ მაღაზიის შემოქმედს. მაგალითს დედობის, მაგალითს ცოლობის, მაგალითს პედაგოგობის და ახლა უკვე ბიზნესლედობის. განაცვალოს მამი. განაცვალ ყოჩა. ლუიზა ვიცი, თქვენი მეუღლეც რო ჩავწეროთ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, ნუგზარ. ჩაწერე, ეს უნდა ჩაწეროთ პირველი ეს არის ოჯახის ბუდი. მაშალით აქედან. რა იგო? შევჭამეს და რა ვქნათ, ჩაწერე ახლა ეს ერთი ჩაწერა. პირველი შვილო, საერთოდ ნუგზარი უნდა შეგეწეროთ. ეს არის ოჯახის მარჩენალის ბუჯიც, ეს არის ოჯახის. კაი, ამ ესე ეს მოდი ბიჭო, მოდი მე კი, მე რას ვწერ, მე რა ვიცი, მე რა ვარ, დღე და პასაროჩქები ისე ვარ. რას არის ტელევიზორში კი? ხო, მე და ნუგზარი დაიწყე. აკადემიურად რა ვარ წესი. ხო. გამოვიდეთ იმასკენ და რა არ გაეშლება მაგ. დიახ. მე დავიბადე საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკაში, რაღაცა საუცხოო დროს რა. აი წარმოიდგინეთ, მაშინ ტელევიზორები საერთოდ არ იყო. რადიოსმენისგან ყურევინა სისხლი მამდიოდა. ხო, კარგია, всё, ეგ არის. ეგ არის, რა ვარ. ბატონო ნუგზარი, თუ შეიძლება რჩევა რომელიმე დამწყებ ბიზნესმენებს, რა არის საჭირო ბიზნესის დასაწყებად და შემდეგ სამართავად. ცოლი, კარგი ცოლი არის ეს. მოდი შენ ნუგზარი. პირველ რიგში კაი კაცობა, ადამიანობა, სიყვარული, ბიძაშვილობა, სისხლით ნათესაობა და ბრატი უნდა განცდი, უნდა ადგე ფეხზე და გააკეთო ის ყველაფერი. შრომაც კაცო, შრომა რა, გრეხი კი არ არის, ჩემი მეუღლე დღე და ღამე შრომობს, ა. რაზეა საუბარი? შვილო, ბოდიში, მე რა ვარ, მე ტელევიზორს სულ უყურებ კაცო. ხო ეწერება ხოლმე აქ. ნუგზარი ჩუბინიძე დაეწეროს მაღაზიის პოლნი წილის მფლობელი და მაღაზიის პოლნი წილის მფლობელი რა ინტერესი აქვს მას? მე უნდა დავიქცე. მოდი ბიჭო, მოდი მოვაჭახო. შემიყვარ ხო. ახლა ამ მთიალა გოგოს და ამ გაბუძგული ბიჭი არიან აქანა ჩვენთან მოსულები და მოდი ამათ გავომარჯეთ რა. მიკროფონი უკავიათ, კამერა უკავიათ. მოდი, აბა ატრაკებენ რა თავის იმას. ატრაკებენ. ტოპე, მოხვედი? მე ვედი. კაი, რა ამ რაზე ნერვიულობ? ყველაფერისი. შენ კიდე მარიამოზე ნერვიულობ. რა კიდე ბიჭო, რა შემეცი, ვინ ახსენა ძმა ვაფშე მაიამოზე? კაი, დაწყნარდი, მოცვის ჩაი მაქვს და გაგიკეტებ. გადი ბიჭო, აქედან მოშადი, აქედან გაჯვი, აქედან რა მოცვის ჩაი კი მაიამოს ჩაი გამიკეტე და მომიყვანე, მე დამიჯინე აქ სახლში. ისე ნატანჯო სადაა? მთელი დღეა ვურეკავ და არ გამოჩენილა დღეს მაგის ჭურჭლის რეცხვის დღეა. ჰა, არ გამოჩენილა ხო? მაგი შენი ძმა კაცი სიმონ ისე მიკაჩავდა, იმედია თავს დეიბდიდავს, რომ მაგ სიტუაციიდან რამენაირად ყოველ შემთხვევაში მე მასე მივიქცეოდი ძმა. კი დაიჩხუბეთ ხო? ვიჩხუბეთ? ჩემი დედა დავატირე. ალბათ როგორ ნერვიულობს საწყალი. კაი, მე ამას მოვხვეტავ. შენ იყავი. ნერვიულობს. ჩემ ლოდიც გედევეჯვა ამ სახლით. ძალიან დიდი სიმართლე კიდე ერთხელ ჩემი ოჯახი და მოდით ახლა, დავაი, მოდი და მოდი მოდი ბიჭო, მოდი. ყველა ნუ გზარი ამ შედო. მოდი ბიჭო, მოდი ნუ. ხელად დაიმათ ახლა. მოდი მამი და იმა მამი კიდე ხელი იმას ქმნიან და იმათ თან დავაი, დავაი. ლუდა გაიღვიძე, ლუდა გაიღვიძე. აი როგორ დგას უყურე ნუგზარა. ასე ვთქვი, სუნია. დავაი, დაასხი, დაასხი. გილოცა ერთი ინტერვიუ ვიდა. რა მთვრალია ეს? რა ვიცი მე მეტი რა უნდა. ეს ოჯახი არის ოჯახი. ეს ოჯახი არის ჩემი მაგარი ძმის რატომ მგონია რომ ის დაარყავს? მე ვეძისამიზარი არავინ არ ყავს. გამოიტანე მამი და. ამას მოჭველი გლიჯებს, ეგრე სერია არ მორჩება. უნდა გაიღვიძა ლუდა. მე და ლუკა ვართ ერთი ძმური. ბრუტო კაცო შენ რა შენ ვიყავ არ მაგიწყარე. მთელი დღე იგროვებდა. მაგიწყარე, იმენა იგროვებდა ტიპი. აბა რა შვები ჯიგარო? ხო ყველაფერი ისეა რაღაც ჩვენ გვინდა ესე. ოკეი, დაარეკე და მოვალ. კაი, რა გინდა? დაამუღამე? რა ბექა დაამუღამე? რა. ისინი ხო ბარიგები არიან. ხო, და ესენი ამოვიდნენ რომ დაათრონ. სახლში და მერე რაღაცები წაიღონ სახლში. ხო, დაამუღამე რომ მაგიტომ ამოვიდნენ. საკაიფო სერია იყო. დროებით ხალხო, შემდეგ სერიამდე დაალაიქეთ უეჭველი, გადადით, ბიჭებს დაულაიქეთ, თუ 5000 გამომწერი გააკლიათ 300 000-მდე და ბარემ გადადით და გამოიწერეთ კეთილების არხი. დროებით.